ალო, გამარჯობა ქალბატონო. ინტერნეტი და რაცხანაირ ტანსაცმელებს თქვენ იწერთ? გამარჯობა. დიახ, მე გახლავართ. კი, კი, მე ვიწერ. ის გამოწერაგნებავთ? საზაფხულოდ გვინდა მე და ჩემ ქმარს ტანსაცმელი. ჰო, ის ფოტოებიჩი გიყარე მე და ჩემი კაცისა და მიხდები ზომებს. თქვენი არა ქალბატონო, რისი გამოწერაც გნებავთ, ის ფოტო გამომიგზავნეთ. აა, რისი გამოწერაც მინდა. კი, კი, განამაგასაც ჩი გიყრით, მაგრამ მე რომ ეგზომები არ ვიცი და ვერ ხვდები. M-ი, L-ი, X-ი, 2-ი X-ი, 3-ი X-ი. ბოლო რა თქვით? ჰა, ჰო, ეგ მინდა. კი, ეგზომავ. ალო ქალბატონო, ისევ მე გაწუხებთ. როგორც გითხარით, საზაფხულოდ მინდა და ხომ ჩამოვა მის დროს? კი, კი, დროზე ჩამოდის. კიდე ის მაინტერესებს, ზუსტად ის ზომა ხომ ჩამოვა? ზომები? კი, რა თქმა უნდა. ერთსაც გითხალთ, რაც გამეწერე, ეგ ხომ ჩამოვა ზუსტად? დიახ, ზუსტად ის ჩამოვა, რაც ფოტოზე არის. კაი, კაი, ნახვამდის, აბა, მადლობა, მადლობა. ალო, ქალბატონო, ისევ მე გაწუხებთ. რა მაინტერესებს, იცი? საწყობში მიიტანეს? გამოგზავნეს უკვე? ჩამოვდა უკვე ბათუმში? გვინმე მარ შეცვალოს და სხვაგან არ გააგზავნონ ჩემი ტანსაცმელი. დიახ, ქალბატონო, დიახ. კი, კი. ვაიმე, ზომაც უნდა, ემთხვეოდეც უნდა, დროშიც უნდა ჩამოვიდეს. კი, კი. გამარჯობა. კურიერმა დამირეკა, ეხა მიუტანე ამანათიო და მოგეწონათ? კი, კი, მომიტანეს, კი. მომეწონა ყველანაირად, კაია ხარისხიც, კაი. დროც ახლა რა ვიცი, ზაფხულისთვის მინდოდა, მაგრამ დიდად არ დუგვიანებია და. ხო, კი ბატონო. ზომები. ზომები, რა ვიცი, ახლა მე კარგად მაქ, კი. წელი მენჯი მომათბო კაი, მაგრამ გენადის ცოტა უჭირებს. თოდე ინტერნეტი და რამე აღარ გამომიწერო ტანსაცმელი, თორემ აღარ შეუცვლო. ოი, თინუ ხარ მაგნარი, მშვენივრად გაქ. აჰ. წამ.